გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ სირიის პრემიერ მინისტრის ასადის რეჟიმისაგან იორდანიაში გაქცევას მსოფლიო აქტიურად გამოეხმაურა. დასავლეთმა მომხდარი პრეზიდენტ ბაშარ ასადის დამხობის აშკარა წინაპირობად მიიჩნია. რიად ჰიჯაბი პირველი დეზერტირი მინისტრია, რომელიც რევოლუციურ ძალებს შეუერთდა მას შემდეგ, რაც ქვეყანაში ამბოხება დაიწყო. ვაშინგტონის განცხადებით უპირატესობა ოპოზიციის მხარესაა. პარიზის აზრით კი პრემიერმა ასადის მთავრობა სასიკვდილოდ გასწირა. თეთრი სახლის პრესსპიკერის თქმით, ასეთი მაღალი რანგის ოფიციალური პირის მთავრობიდან წასვლა პრეზიდენტ ასადის ძალაუფლების სერიოზული შერყევის ნიშანია. Through his own actions, President Assad. თუ ასადის მთავრობა ერთობას ვერ შეინარჩუნებს, ეს მართლობაზე აისახება და დამტკიცდება, რომ ის უუნაროა. მას არ შეუძლია დაიცვას სირიელი ხალხის უფლებები, რამაც ქვეყანა ასეთ კრიზისამდე მიიყვანა. რიად ჰაჯიბმა ასადის მთავრობა გუშინ მიატოვა. უკვე ყოფილი პრემიერი სირიის მინისტრთა კაბინეტს სათავეში ორი თვის წინ ჩაუდგა. მანამდე კი სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელობდა. პრემიერის ზუსტი ადგილსამყოფელი აქამდე უცნობია, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის ახლა ოჯახთან ერთად კატარშია. პრემიერ მინისტრი რიად ჰიჯაბი ასადს განუდგა მას არსურ სისხლიანი რეჟიმის თანამონაწილე იყოს. პრემიერს ეს გადაწყვეტილება ერთ დღეში ან გუშინ არ მიუღია. იგი ამას რამდენიმე თვეა სირიის თავისუფალ არმიასა და ამბოხებულ თან ერთად გეგმავდა. ბატონი რიადი ოჯახთან, 9 ძმასთან და დებთან ერთად მეზობელ ქვეყანაში უსაფრთხო ადგილას იმყოფება. თურქეთში მყოფ სირიელ დევნილებს მიაჩნიათ, რომ პრემიერის გადაწყვეტილება დაგვიანებულია. ადამიანი, რომელიც 15 წლის განმავლობაში ჩვენს წინააღმდეგ იბრძოდა, ახლა მისი ხელისუფლებიდან წასვლით ვერაფერს გვიშველის. მხოლოდ ისინი არიან ჩვენს მხარეს, ვინც ასადს წელიწადნახევრის წინ განუდგა. ვითარება სირიაში არ ცხრება. გუშინ დამასკოში სახელმწიფო ტელევიზიის შენობაში აფეთქება მოხდა. ინფორმაციის მინისტრმა მომხდარში სირიის უცხოელი მტრები დაადანაშაულა და აღნიშნა, რომ აფეთქება დოჰაში არაბეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრთა შეხვედრის დროს დაიგეგმა. მათ სირიის ხმის ჩახშობა სურდა. საომარი მოქმედებები ოპოზიციისა და ხელისუფლების სამხედრო დაჯგუფებებს შორის სიდიდით მეორე ქალაქ ალეპოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები მეამბოხეებს ხმელეთიდან და ჰაერიდან უტევენ. რუმინეთში პრემიერ მინისტრმა მთავრობა დაითხოვა. ამას წინ უძღოდა ცენტრალური ბანკის მოწოდება მთავრობისადმი შეემცირებინა პოლიტიკური ზეწოლა, რაც მნიშვნელოვანი ეკონომიკური რეფორმების შეფერხებას იწვევს. რუმინეთის პრეზიდენტისა და პრემიერ მინისტრის ვიქტორ პონტა შორის დაპირისპირებამ რუმინეთი კრიზისულ მდგომარეობამდე მიიყვანა. პონტა პრეზიდენტს ძალაუფლების გადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდებს ბრალს. ივლისში რუმინეთში ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო რეფერენდუმი ჩავარდა, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი უნდა გადაეწყვიტა. Suntem neutri politic. ბანკი პოლიტიკურად ნეიტრალური ინსტიტუტია, მაგრამ უფლება არ მაქვს ქვეყანაში შექმნილ რეალობაზე არ ვისაუბრო. რუმინეთის ეკონომიკის ბედი მთლიანად საერთაშორისო ბაზრებზეა დამოკიდებული, რაც უცხოეთიდან მოზიდულ დაფინანსებას ართულებს. ჩრდილოეთ კორეის პარლამენტის თავმჯდომარე ოფიციალური ვიზიტით ვიეტნამს ესტუმრა მან პრეზიდენტთან გამართა შეხვედრა. შეხვედრამდე დახვედრის ცერემონია გაიმართა, რომელშიც საპატიო დაცვა და სამხედრო ორკესტრი მონაწილეობდა. ანალიტიკოსები ვიზიტ ჩრდილოეთ კორეის ლიდერის იზოლაციიდან თავის დახსევის მცდელობა დაფასებენ. პარლამენტის თავმჯდომარე ვიეტნამის შემდეგ ლაოსს ეწვევა ჩრდილოეთ კორეა დღემდე რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაშია. ჩინეთში სამხრეთ კორეელი ადამიანის უფლებათა დამცველი აწამეს პოლიციამ. იგი არალეგალური საქმიანობისთვის დააკავა. აქტივისტი ჩრდილო კორეელ ტოლვილებს ეხმარებოდა დაკითხვისას. უფლება დამცველმა ინფორმაცია არ გასცა, რაც წამების მიზეზი გახდა. პეკინი უფლება დამცველის წამების ფაქტს უარყოფს. სამხრეთ კორეა კი გამოძიებას ითხოვს. ექვსი დღის განმავლობაში ვიყავი დაკავებული ყოველდღიურად 8 საათის განმავლობაში მაწამებდნენ ელექტროშოკით. ჩრდილო კორეის უსაფრთხოების სამსახური აცხადებს, რომ ჩვენს დაჯგუფებაში ინფორმაციის გაცვლა ხდებოდა, რასაც შემდგომში ჩემი დაკავება და წამება მოხდა. დაბინძურება ჰონგ-კონგში. ტაიფუნმა ჰონგ-კონგის სანაპირო ზოლზე მილიონობით ტოქსიკური პლასტიკური ბურთულა დატოვა. ისინი სტიქიამ გემის დაზიანებული კონტეინერებიდან ჩამორეცხა. მთავრობის ინფორმაციით დაახლოებით 150 ტონა მომწამლელი მასის მესამედი უკვე გაწმენდილია. პრობლემის მოგვარებას თვეები დაშირდება. შიშობენ, რომ ტოქსიკური ნივთიერება ოკეანეს საგრძნობლად დააზიანებს სანაპიროს. დასუფთავებას ჰონგ-კონგის ფლოტი და გარემოს დაცვის დეპარტამენტიც ასრულებს. We spoke with leading scientists. ნობელ მეცნიერებს ვესაუბრეთ. გემის კაპიტნის აზრით ეს ყველაზე საშინელი პლასტიკური დაბინძურებაა, რაც კი მას ოდესმე უნახავს. სრულიად უპრეცედენტო მოვლენასთან გვაქვს საქმე. მოსახლეობას არანაირი გეგმა არ აქვს, თუ როგორ უნდა დასუფთავდეს სანაპირო. ჩვენ ამისთვის მთავრობასთან ერთად ვმუშაობთ.
წყალდიდობა ფილიპინებზე მდინარე მარიკინას წყლის დონემ კრიტიკულ 18 მეტრს მიაღწია 20,000-ზე მეტი მოსახლე იძულებული გახდა საცხოვრებელი სახლი დაეტოვებინა. სკოლები და სპორტული დარბაზები თავშესაფრადა აქცეული თავად მანილას გარეუბანში ქუჩებში წყლის დონე 2 მეტრია დაიხურა სკოლები და სხვა დაწესებულებები გადადებულია ადგილობრივი ავიარეისები და შეზღუდულია საზღვაო მიმოსვლა. ქვეყნის მნიშვნელოვანი ნაწილი წყლის და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი.